მართველი გუნდის შეფასებით ნაცმოძრაობის მოკავშირე ევროდეპუტატების განცხადებები ქვეყნის შიდა საქმეში ჩარევის მკაფიო მაგალითია. გზავნილები კიდევ ერთხელ ადასტურებს მათ სუბიექტურობას და დავალებების შესრულებას. აღიარება ფაქტობრივად რომ იყვნენ აქ, ერეოდნენ წინასაარჩევნო პროცესებში, ერეოდნენ შიდა პოლიტიკურ პროცესებში. აი ეს არის სამწუხარო რეალობა, ჩვენ რაც გვაქვს. ეს არ არის კანონიერი, მათ შორის იმიტომ რომ ეს ევროპაშიც არ არის კანონიერი, წარმოუდგენელია იქ რომელიმე უცხო ქვეყანის წარმომადგენელი ჩაერიოს და თუ ასეთი ჩარევა არის, თქვენ ხედავთ დღეს თუ წინა პერიოდის განმავლობაში როგორი ხისტი დამოკიდებულება აქვს ნებისმიერ მცდელობასთან დაკავშირებით. მიხეილ სააკაშვილიზე არაერთი ძალიან უხეში ტყუილი და დეზინფორმაცია იყო გავრცელებული. წინა რეზოლუციებიც ჩვენ ვნახეთ, სადაც მიხეილ სააკაშვილიზე იყო საუბარი. ყველა შემთხვევაში მარტივად შემიძლია ამ ადამიანებს უთხრათ, ჩაიხედონ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებში. სამწუხაროდ ევროპარლამენტი აქციეს ისეთ ინსტრუმენტად, რომელსაც იყენებენ ადამიანების მიმართ, რომლებიც იბრძვიან მშვიდობისთვის და სუვერენიტეტისთვის თავიანთ ქვეყანაში. მე აღმოჩნდებოდა ხოლმე, რომ მართლები ვიყავით თუნდაც იმის გამო, რომ ევროპარლამენტარებს დააპატიმრებდნენ კორუფციის გამო. ეს კორუფცია გამოიხატებოდა სწორედ იმაში, რომ ურიცხავდნენ სხვადასხვა ქვეყნებიდან სხვადასხვა ძალები თანხებს, იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყანაში ამ შემთხვევაში საქართველოს წინააღმდეგ გაეკეთებინათ აბსოლუტურად უსამართლო განცხადებები. განცხადება ევროპარლამენტარების, რომლებიც ერთ-იგივე წრეზე ტრიალებენ, რომ სააკაშვილი უნდა გათავისუფლდეს, რომელზეც უკვე თვითონ სააკაშვილის მომხრეებსაც აღარ აქვს პრეტენზია. ეს ნიშნავს ზუსტად იმას, რომ უკვე სხვა დღესასრიგი აღარ გააჩნია აი ამ ევროპარლამენტარს და ფული აქვს აღებული, შესაბამისად იძულებული ასეთი განცხადებები გააკეთოს.